მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით აროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ აროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ ესეთი ყოველდღიური პროგნოზები. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. ესეთ აროს უხდება სანთელი. თუმცა ვერ დავამაგრე. აი ეს. ხო. ესე იგი, თქვენ წინაშია ლენორმანი და ვნახოთ აბა რა ინფორმაცია აქვს. რა ინფორმაცია აქვს ლენორმანს თქვენთვის. თქვენთვის გაიშლება ლენორმანი და რამდენიმე წუთში გეცოდინებათ ხუთშაბათი დღის პროგნოზი. ვნახოთ აბა ხუთშაბათ დღეს. როგორი დღე იქნება ხუთშაბათი თქვენთან, თქვენთვის, თქვენ ცხოვრებაში, ხვანინდელი, ანუ როგორც ხვდებით, ვიდეო იწერება წინასწარ და გთავაზობთ ხუთშაბათი დღის პროგნოზს. როგორ ხედავს აბა ხუთშაბათ დღეს? პირადი ურთიერთობა. ამოვიდა ეგრევე ბედნიერება. შეიძლება რაღაც ურთიერთობის დაწყებაც. ახალი ნაცნობობა, ახალი დასაწყისი ურთიერთობის, ან შეიძლება ქორწილის რაღაც აი ესეთი ბედნიერების კარტია. ხვდებით ხომ? აი ნახეთ. ხუთშაბათი დღის პირადი ურთიერთობა, პირადი ურთიერთობასთან დაკავშირებული ორი არკანი. აი ესეთი იქნება რაღაც ბედნიერება, ძალიან დიდი სიხარული, ინფორმაცია, რომელიც აი გულს ძალიან გაგიხარებთ. და აი ეს ინფორმაცია მოდის მამაკაციდან, აი კაროლი. და გაჟღერდება ეს ინფორმაცია, რომელიც აი ბედნიერს გაგხდით. არ არის გამორიცხული, რომ თქვენ ამ ადამიანმა ხელი გთხოვოთ. არ არის გამორიცხული. ხუთშაბათ დღეს. ეს არის პირველი ვარიანტისთვის. ნახოთ ახლა ფინანსები, კარიერა, ბიზნესი, ახალი სამსახური. როგორ ხედავს ხუთშაბათ დღეს პირველი ვარიანტისთვის? მეგონი ხვდებით, რომ ეს არის საჯარო გაშლა და ყველაზე შეუძლებელი რომ რეზონირდეს. ვინც მიყურებს ახლა, თვითონ მიხვდება, ვიზედაც არის საუბარი. ფინანსებთან დაკავშირებით, გამართლება. მტკიცე საფუძველი ფინანსებთან დაკავშირებით, პარტნიორული ურთიერთობა, ხელმძღვანელობასთან ძალიან კარგი ურთიერთობა, მშვიდობიანი. თანამშრომლული, თანამშრომლური, პარტნიორული დამოკიდებულება, რომელიც აი ძალიან კარგად წაადგება თქვენს სამსახურს, თქვენს სამუშაოს, თქვენს ფინანსურ შემოსავალს. კარგი მდგომარეობა გაქვთ სამსახურში თუ სამუშაოზე. თქვენი ჯანმრთელობა ხუთშაბათი დღისთვის, ვნახოთ აბა თქვენი ჯანმრთელობა ხუთშაბათი დღისთვის. შვენიერი კარგი ჯანმრთელობა გაქვთ. კარგ ხასიათზე ხართ. ემოციები დადებითი. მცირე ინფორმაცია პარტნიორის მხრიდან, მაგრამ ესეც მალე გადაგივლით. ცოტა იმოქმედებს თქვენს ჯანმრთელობაზე. მაგრამ ისეთი სერიოზული არაფერი. ინფორმაცია, რომელიც რაღაც ბედნიერებას შეიცავს, რაღაცა სინათლეს, რაღაცა ნათელს, რაღაც წინ გადადგმულ ნაბიჯებს. და მოდით ნახოთ ახლა ჩანაფიქრი ხუთშაბათი დღისთვის. ხუთშაბათი დღის ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ ხუთშაბათ დღეს. თქვენი ჩანაფიქრი.
თქვენი ჩანაფიქრია ასეთია, თავიდან ბოლომდე ეს იგი ბედნიერი კარტია. რომანტიკული შეხვედრა. Და პირად ურთიერთობაში წამოვიდა, პირდაპირ დანიშნვის ნიშნობის კარტია იყო, ორი არკანი, პირდაპირ ბედნიერების არკანები. Და აქაც, აი, ხუთშაბათი დღის ჩანაფიქრი არის ესეთი შეხვედრა, რომანტიკული შეხვედრა. და განმტკიცება ამ თქვენი ურთიერთობის, აი, ნამდვილად საქორწილო კარტია, ნამდვილი. აი, ეს განსაკუთრებით, ესე იგი, თქვენი ოცნებების ხორცშესხმა. თქვენი ოცნება იყო ეს დღე დამდგარიყო და დადგა კიდევაც. და მესამე არკანი, ო, სასწაული რა. აი, ნამდვილი სასწაული თუ გინდათ ეს არის. სამი ერთმანეთზე მიყოლებით, აი, შეგიძლია დასკრინოთ და შეინახოთ. ეს არის პირდაპირ პროგრამა შედგა. ბედნიერი არკანების პროგრამა. ინფორმაციული. დასკრინეთ, შეინახეთ. ეს არის ბედნიერი არკანების წყობა. მეორე ვარიანტი ვნახოთ აბა, მეორე ვარიანტისთვის რა ინფორმაცია აქვს ხუთშაბათში, ხუთშაბათი დღისთვის, ლენორმანს, მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტისთვის ხუთშაბათი დღისთვის. პირადი ურთიერთობა. პირადი ურთიერთობა, ეს არის დაპაუზებული ურთიერთობა, რაღაცა წარსულზე ფიქრი, სევდა. ეს არის გაჩერებული ურთიერთობა. ნამდვილად კამათი მოუვიდათ. აი, გამოჩნდა კიდევაც, გვერდულად დგას პარტნიორი, გვერდით იყურება. ვნახოთ ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აი, ნახეთ, ნაწყენია ძალიან, თუმცა არის პერსპექტივა, რომ მისგან გაიგოთ რაღაცა ინფორმაცია. აბა, ვნახოთ მისი ნაბიჯები. Ну, ეხლა თუ ჩაითვლება მესიჯად მისი ნაბიჯები, არ ვიცი, მაგრამ მესიჯები იქნება. თქვენ ამ მესიჯებით, ამ წერილებში ის თავს მოგაჩვენებთ, რომ არის ძალიან ნანობს ამ თავის საქციელს, თავის ნალაპარაკებს. და ნუ ეხლა დანარჩენი თქვენიც თუ გინდათ დაიჯერე, თუ გინდათ არა. აი, ნახეთ, თქვენი შეხვედრა მაინც ჩანს დღისით. დღისით თქვენი შეხვედრა ჩანს, აი, ძალიან ძალიან კარგი შეხვედრა და ბედნიერება. და აი, ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აი, თუმცა ეს უკვე ზედმეტია, ძალიან ბევრი მოგვივა. ხუთშაბათი დღის პროგნოზი. კარიერა, წარმატება, ფინანსები. ხუთშაბათი დღის პროგნოზი. კარიერა, წარმატება, ფინანსები. აუ, რა მაგარია. სამყაროს თანადგომა, ღვთის მადლი. ძალიან გიმართლებთ. ფორტუნა თქვენს მხარეს არის. სასწაული. თქვენი ფინანსები მრავლდება ისე, როგორც თევზის ზღვაში, ჩემო კარგო. სამყაროს თანადგომა ცალკე, იღბლიანი ბორბალი ცალკე, ბედის ბორბალი ცალკე, ფინანსები, ნახეთ როგორი მონეტები აქვს, ოქროს მონეტები. მეფის თანადგომა, მონეტების მეფის. დღის გზაზე, დღისით, მზისით, რაღაცა კარგ ამბავს გაიგებთ. აი, არ ვიცი, რაღაცა არის ეს. სასწაული. ფინანსებთან დაკავშირებით მეორე ვარიანტი, ხუთშაბათი დღის ინფორმაცია. შემატყობინეთ, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, გამეხარდება. შემდეგ ჯამთელობა. ხუთშაბათი დღის ჯამთელობა მეორე ვარიანტისთვის. ხუთშაბათი დღის ჯამთელობა მეორე ვარიანტისთვის. ვამნახოთ.
ჯანმრთელობა. კარგი ჯანმრთელობა. ცოტა რესპირატორული რაღაცა გრიპივით ჩანს. შეიძლება я ведь ковидიც იყოს შეიძლება, მაგრამ ღმერთმა დაგიფაროთ მაინც. თუ აცრე, თუ ვაქცინირებული ხართ, მაშინ არ შეგეშინდეთ. Ну, ეხლა ისე გამომივიდა მე, რომ რაღაცა ტიპის პროპაგანდას უწევდი ვაქცინირებას. ორ შემთხვევაში აი აქ ჩანს რაღაცა ესეთი ეს არის ინფორმაცია, როცა რესპირატორული გაციება ან რაღაც ამდაგვარი ემართება ადამიანს. ხო. შემდეგ ცხრიანი კვერთხები. ცხრიანი კვერთხები, ნუ გეშინიათ, ყველაფერი კარგად იქნება. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. და ბოლოს, ხუჩაბათი დღისთვის, რასაც გეგმავს, მეორე ვარიანტი. რასაც გეგმავს, ჩანაფიქრიებავ, ნახოთ, რას გეგმავს მეორე ვარიანტი. ჩანაფიქრის სახით რა აქვს ჩაფიქრებული მეორე ვარიანტს ხუჩაბათს? ნახოთება. რაღაცა სამთავრებს ეს ადამიანი, რაღაცა დასრულება ხდება თავის ცხოვრებაში ხუჩაბათ დღეს, რაღაცას ბოლოს უღებს და წერტილს უსვავს. და ეს არის რაღაც მომაბეზრებელი რაღაცა, რაღაცა გადის მისი ცხოვრებიდან მეორე ვარიანტისთვის, რაღაცა გადის მისი ცხოვრებიდან. და იწყება მის ცხოვრებაში ახალი პერიოდი. ახალი პერიოდი, შეიძლება ახალი საქმიანობა. ახალი სამსახური. კი ბატონო, ახალი სამსახური, ძველი, ძველი მიდის, ახალი მოდის. ახალი სამსახური. აი ახალი სამსახურის დაწყება, ჩემო კარგო. ექვსიანების მონეტები და ეს თვითონ შემოსავლის კარტია, ეს თვითონ ეს ყვავილები. სამყურა, სამყურას ყვავილები ქვია ქართულად. და ესეც კიდე ემოციებთან დაკავშირებული, აი რო იტყვი, ფინანსური გამარჯვება. ახალი სამსახური, ახალი საქმიანობა, რომელიც მოგიტანთ. აი ძალიან ისეთ ემოციურ კმაყოფილებას მოგიტანთ და თქვენ იქნებით კმაყოფილი. აი ესეთი ჩანს ფინანსური, ესეთი ჩანს თქვენი ჩანაფიქრი ხუჩაბათ დღეს. ესე იგი რაღაცას ამთავრებთ, რაღაცის გასვლა ხდება თქვენი ცხოვრებიდან, სავარაუდოდ ძველი სამსახურის, ძველი საქმიანობის და ახალი სამსახური შემოდის. აი ესეთი იყო ეს ორი ვარიანტი თქვენთვის. ხუჩაბათი დღის პროგნოზი. მოკლედ, კონკრეტულად და ზოგადად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ლენორმანის მიმართ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვისაც, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც შუამავალისთვის, თქვენსა და ტაროს შორის და ტაროს სამყაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა მადლობა გითხრათ ყველას თქვენ. ვინც მისმენთ, ვინც მიყურებთ, ვინც ადევნებს თვალს ჩემს ვიდეოებს, ვინც იწერს ტაროს არხს და ასე და ასე შემდეგ. გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას და წარმატების და ხვავის და ბარაკის მომტანი ყოფილიყოს ეს ახალი წელი. ახალი წელი ახლოვდება და ყველა ვიდეოს ბოლოს ესე გლოცავთ, ჩემო კარგებო. და რა თქმა უნდა, მშვიდობიანი ყოფილიყოს და წარმატების მომტანი ხუჩაბათი დღე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. ვისაც პერსონალურად მოუნდება ტაროს გაშლა, ვიდეოს ქვემოთ წერია ყველაფერი და შეგიძლიათ დამიკავშირდეთ. მომავალ შეხვედრამდე.